წელს მსოფლიო ჩემპიონატი ამერიკაში იმართება, ამიტომ შეიძინე ბინა საბურთალოზე. გვამცნობს ერთ-ერთი სარეკლამო რგოლი. და ვუყურე ამ რგოლს, ამას არ მოყვება არც აქცია, არც ვიქტორინა, არც ფასდაკლება. მაისურსაც კი არ ჩუქდიან, თუ მსოფლიო ჩემპიონატის პერიოდში შეიძენ ბინას. ანუ აბსოლუტურად ამ ერთი ფრაზის გარდა არანაირი კავშირი არ აქვს ამ რეკლამას არც მსოფლიო ჩემპიონატთან, არც ფეხბურთთან. ეს არის მაგალითი, როგორ არ უნდა იმუშაოს მარკეტინგის გუნდმა და რამდენიც არ უნდა იმუშაოს სარეკლამო გუნდმა, არ გამოვა არაფერი და რეკლამა გამოვა ყიმილის მომგვრელი. აბსოლუტურად მესმის მათი ერთი ფრაზა რაღაც იპოვეს და რაღაცა დალინკეს. მიუხედავად იმისა, რომ ეტყობა კლიპს, რომ რამდენიმე ათასია გადახდილი, გარდა დამფუძნებლის სურვილისა, რომ რაღაცნაირად დაილინკოს მსოფლიო ჩემპიონატთან, აბსოლუტურად არაფერი ამ სარეკლამო კლიპს არ აქვს საინტერესო. თუმცა არც ისე მძიმედ არის საქმე ბაზარზე. მე მეგულება ერთი კომპანია მინიმუმ და არა მარტო ერთი, რომელიც ხარისხიანად დაგიგეგმავთ სარეკლამო სტრატეგიას, მარკეტინგულ სტრატეგიას და განახორციელებს ამ ყველაფერს. ალბათ უკვე ხვდებით, რომელ კომპანიაზეც ვსაუბრობ, შემოდით ჩვენს საიტზე, გაეცანით ჩვენს სერვისებს და რა თქმა უნდა ხარისხიანად მოგემსახურებით, როგორც მარკეტინგული, სტრატეგიული მარკეტინგული დაგეგმარების საკითხში, ასევე მის განხორციელებაში. და აქვე გეტყვით, რომ სარეკლამო რგოლებსაც დაგიმზადებთ და სრულ სერვისს შემოგთავაზებთ, რაც დაგჭირდებათ. არ დაგავიწყდეთ ჩვენი სოციალური გვერდების მოწონება და გამოწერა. დიდი მადლობა.